სად მივიდე? ჩარტე უკვე გადაიღე. რა გადავიღო? რა გიჭირავს ხელში? მაი ნახე, ჭამდა ტირი. მომეცი. ბავშვობის მეორე ფეხი გამოძიე. აჰა. აა გამომართვი გოგო. არ მინდა. შენი ცოდვით მაგაში ვჭამ? აი ბავშვობაში გვაჭმევდნენ. რა ქვია მაგას? ხლაპუნაკა. რა ქვია? ხლაპუნიკო. არ მინდა რეკლამის გაკეთება. არ არის სასარგებლო, ბავშვებს არ აჭამოთ. ხო ლამაზია? კი. კი. აი ისე მიხარია ვგიჟდები. წაგიყვან ეხლა მუშტაედის ბაღში წაგიყვან. კარუსელზე. დაგსვავ კარუსელზეც, დაგსვავ და კიდე ეს რა ქვია, ბუშტებსაც გიყიდი. ამას რა ერქვა ადრე? კუკურუზა. კუკურუზა სიმიდუშკაა. იცი ლექსი სიმინდუშკაზე? სიმინდზე? სიმინდუშკაზე. კი. აბა თქვი. სიმინდუშკა ეგ ფუჩეთში როდის ამოგივიდა? გუშინ წვიმა რომ მოვიდა, ქუჩ-ქუჩითას ქუჩქითა. აბა, ჩქარა გაიხედე. იმ ქუჩქუჩას რა უნდა? იმ ქუჩქუჩას სიყვარულის ბუშტი ამოუნდაბა. და ეხლა ამას ხო ვწერ? ვიღაცას რო გაეცინოს. ხო. და ვიღაცა შუშუ ადგება და გამლამწვავს. მე ესა. წედი ეგე და დაიკარგე. იქიდან მიყურებენ. მაგრამ შენ რო ყველა გიყვარს მაინც. მე ყველა მიყვარს, არ დავეძებ. უბრალოდ ნერვები მეშელება ხოლმე, რომ იმათ რო ნერვები ეშელება. კარგი. აღარ მინდა. ძალიან ახლოს ნუ მიღებ გოგო. დიდი ვიდეო არ უყურებენ.